Partiat Merio Chamtotepshi, Amabis Cinagde, Conferencia Mimdinareobs, Sakhalkho Damtsvelis da Tsamebis Mskhvelpulta Rehabilitatsiis Tsentris Mer Organizebul Ghonisiebashi Mtavrobis Tsevrobtan Ertad Saertashorizo Organizatsiebis Tsarmomadgenlebits Iqeben Monatsileobas. Tsamebis Mskhvelpulta Dakhmarebis Saertashorizo Dghe Msoplios 70-adze Met Kveqanashi Svadasva Ghonisiebebit Aghinishneba. Konferenciaze Tsarmodgrenili Ikneba Mtavrobis Politika Tsamebis Cinagde Brzolastan Datkavshirebit Aseve Moeqoba 19-s Mskhvelpulta Da Qopul Patimar Khalta Da Mozartta Namushavrebis Gamophena. Operacija ეძღვნება ერთობლივ ძალის ხნევას, როგორც სამთავრობო, ასევე არასამთავრობო სექტორის, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების. ჩვენთან არის ძალიან ბევრი საერთაშორისო პარტნიორი წარმოდგენილი იმისათვის, რომ აღმოფხვრილი იყოს დაუსჯელობის სინდრომი, მიექცეს უფრო მეტი ყურადღება ერთობლივ ხვეპლებს, ასევე სხვა წამების ხვეპლებს. საქართველოში, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს მნიშვნელოვანი, როგორც წინ გადადგმული ნაბიჯები, ასევე არაერთი არსებული პრობლემა. მე მინდა ხაზი გავუსვა რამდენიმე გარემო დღემდე არასათანადო მოპყრობა, მათ შორის მე გამოყოფდი განსაკუთრებით ღირსების შემლახავ მოპყრობას და არაადამიანურ მოპყრობას, აჯილახულებს დაწესებულებაში ეს დღემდე რჩება პრობლემად.